დაუბრუნდი ძვირფასო ტელემაყურებლობა პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი გახლავთ მშვენიერი ქალბატონი მაკა ხეცურიანი და ასევე საინტერესო პროექტის შესახებ უნდა ვისაუბროთ მეტად გამჭირვალედ და ანგარიშვალდებულად ასე ქვია პროექტს დეტალებზე გადაცემის სტუმარი უკეთ ისაუბრებს რომელსაც მივესალმები აქვე მაკა გამარჯობა მოხარული ვარ რომ ხარ ჩვენთან ერთად მოგესალმები ნანა მადლობა მოწვევისათვის ძალიან ბოლო პერიოდს თუ გადავალებთ თვალას ხშირად ხართ ჩვენთან ერთად ეს იმას ნიშნავს რომ აქტიურობს და აქტიურად ვართ ჩართული სხვადასხვა პროცესებში, ხო? პროექტები მრავალფეროვანი. ნიშნავს, რომ ტელეკომპანია მეგა ყოველთვის გვერდით უდგას. ყველა კარგ და კეთილ წამოწყებას დიდი მადლობა. მე ვფიქრობ, რომ ასეც უნდა იყოს, აქ ასაკური არ არაფერია, განწყობა მითხარი პირველ რიგში, როგორი განწყობა გვაქვს? საქმიანი და კარგი პროექტის შესახებ უნდა ვისაუბროთ, ხო, რომელსაც ასევე საინტერესო სახელი ჰქვია მეტად გამჭირვალედ და ანგარიშვალდებულად, თუმცა მე ძალიან მსურს ვიდრე პროექტზე ვისაუბრებ, ზოგადად წარმოდგენა რომ შეგვექმნას ასოციაცია ქალები რეგიონის განვითარებისთვის, აი ამ ასოციაციის შესახებ რომ ვისაუბროთ ძალიან მოკლედ. ასოციაცია ქალები რეგიონების განვითარებისათვის, ნანა არის არასამთავრობო არაკომერციული ორგანიზაცია, რომელიც უკვე იმერეთის რეგიონში საქმიანობს დაახლოებით 16 წელია, არც ისე ცოტა ხანი არის. მინდა გითხრა რომ ასოციაციას თავისი არსებობის მანძილზე 10-ზე მეტი პროექტი განუხორციელებია დონორი ორგანიზაციების მხარდაჭერით და სწორედ ერთ-ერთი მათგანი არის პროექტი აი მეტად გამჭირვალედ და ანგარიშვალდებულად რომლის ფარგლებშიც დღეს ჩვენ გვაქვს პირდაპირ ეთერი, რომელიც დაფინანსებული არის სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრი CSRDG-ის მიერ და ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს არის შედარებით მცირე პროექტი, თუმცა ძალიან დიდი საქმეებით, რადგან გამომდინარე იქედან, რომ ზოგადად ორგანიზაციის ანგარიშვალდებულება, ორგანიზაციის საქმიანობის გამჭირვალობა ერთ-ერთი შემადგენელი და აუცილებელი ნაწილი არის საქმიანობისა და ამავე დროს იმისა, რომ მან რეპუტაცია საზოგადოებაში მოიპოვოს განამტკიცოს და როგორ გავარჩით თავი ამ ყველა კომპონენტს. ზოგადად ძალიან ძნელი არის დაფინანსების გარეშე შენი საქმიანობის შესახებ პერმანენტული ანგარიში წარუდგინოს საზოგადოებას. მხედველობაში მაქვს ბეჭდური პოლიგრაფიული მასალები, სადაც უკვე იქნება თავმოყრილი ანგარიში. მხედველობაში მაქვს სხვადასხვა პუბლიკაციები, მხედველობაში მაქვს სხვადასხვა თქვათ ფილმი, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში იქნა გადაღებული. ამიტომ აი ამ პროექტის ფარგლებში მოგვეცა შესაძლებლობა ჩვენ, რომ ჩვენივე საქმიანობის შესახებ მეტად ინფორმირებული გაგვიხადა საზოგადოება. მინდა გითხრა, რომ ამ პროექტის ფარგლებში დაიბეჭდა ძალიან ვრცელი 16 გვერდიანი ანგარიში A4 ფორმატის ორგანიზაციის მიერ განხორციელებული პროექტების შესახებ, როგორც გითხარი, დონორი ორგანიზაციების მხარდაჭერით 10-ზე მეტი პროექტი განხორციელდა, რაც შეეხება თვით დაფინანსებით, ორგანიზაცია მრავალი ათეული პროექტი განახორციელა საზოგადოებისათვის. კარგად არის ცნობილი ქუთაისის ქალთა კლუბის საქმიანობა, რომელიც ძალიან სიმბოლური საწევროების ფასად საკმაოდ შეიძლება ითქვა საინტერესო და მრავალფეროვან ღონისძიებებს თავაზობს საზოგადოებას და ძირითადი მიმართულება მაინც ამ კლუბის საქმიანობის არის ქველმოქმედება, სოციალური თემატიკა. ამ პროექტის ფარგლებში შეიქმნა ორგანიზაციის ლოგოთი, ბრენდირებული ბლოკნოტები, ბრენდირებული კალამები, საწერკალამი, მისახსოვრეთ ხო? დიახ და მიხარია რომ თქვენ ხელში გეკავება ჩვენი ორგანიზაციის ბრენდირებული საწერკალამი. ამავე პროექტის ფარგლებში, თუმცა ჩვენი კონტრიბუციით, თვითონ ორგანიზაციის კონტრიბუციით შეიქმნა ფინჯნები, რომელიც თქვენს წინაშე არის წარმოდგენილი, დროშები, ორგანიზაციის ლოგოთი, მაისური, რომელიც მემაცვია მაისურები, რომლებიც მოხალისეებს აცვია და სხვადასხვა პუბლიკაციების და მოსახლეობაში დარიგების დროს ჰქონდათ ჩაცმული. რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ცნო ფლაიერები, ტრიპლეტები, რასაც ვეძახით, სადაც ასევე ორგანიზაციის საქმიანობის შესახებ ანგარიში იქნა წარმოდგენილი და ყველაზე, ესე ვთქვათ, სასიამოვნო, ყველაზე საინტერესო და ყველაზე ესე ვთქვათ, ცოტა ისეთი დამაინტრიგებელი რამ ამ ორგანიზაციის ფარგლებში შევქმნით დოკუმენტური ფილმი. სახელწოდებით ქალი სარბიელზე.
ანუ რა გსურდათ ფილმით რომ გეტყვათ? ამ ფილმში პრინციპში და რამოდენიმე კადრი ხო არ ყოფილა ფილმი არ უნახავს ჯერ ფართო მასას, თუმცა რამოდენიმე პრეზენტაცია საკმაოდ გრანდიოზული ქონდა დაგეგმილი მარტისთვის ბოლოს, მაგრამ გამომდინარე კორონავირუსიდან, დიახ, კორონავირუსის პანდემიიდან ეს გადაიდო და იცით რა, ჩვენ არ გვინდა რომ რაღაც ისეთი მოკრძალებული და ისეთი ხმაურიანი ღონისძიება გვინდა, ხო, რაღაც მაყურებლისთვის განსაზღვრული იყოს ეს პრეზენტაცია. ამიტომ ჩვენ ალბათ შემოდგომაზე საკმაოდ მასშტაბური ფილმის, ესე ვთქვათ, პრეზენტაციით დავიგეგმებით. შეიძლება ეს იყოს კინო საქართველოში, შეიძლება იყოს სხვა ადგილზე, სხვა ლოკაციაზე. ვიხილოთ ხო რამოდენიმე კადრი. და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა გიგია დვალიშვილს, რომელიც, რა ვიცი, მარტო ქუთაისში არ, ალბათ დასავლეთში არის ერთ-ერთი გამორჩეული და საუკეთესო. რამდენი ხანი იქნებოდა ეს φιλმი მაკა და ანუ 10 წუთში რა შევძალით გვეთქვა ქალის არბიელზე ხო? 10-11 წუთი არის დაახლოებით ამ ფილმის ქრონომეტრაჟი. მაგრამ ალბათ ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ. ჩვენ ორგანიზაციის დამფუძნებლებმა გვესაუბრა, როგორ შევქმნით ეს ყველაფერი, რა ძირითადი მიმართულებები არის ორგანიზაციის საქმიანობაში და რა არის ჩვენი მთავარი აი სიკეთის კეთება და ზოგადად ქველმოქმედება არის ჩვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი მთავარი. ეს ჩატეულია ხო, როგორც გითხარით, განთავსებულია მათ 11 წუთში, მაგრამ ჩვენც რო გითხრათ, როგორ შექმნით ეს ყველაფერი, როგორ მუშაობთ, ვინ არიან თქვენი სამიზნე აუდიტორია, გარდა იმისა, რომ ქველმოქმედება ახსენეთ და სხვადასხვა საკითხები და მიმართულებები, როგორ არჩევთ აი ამ იცით რა, გამომდინარე იქედან, რომ თვითონ შემადგენლობა გუნდის არის ძალიან მრავალფეროვანი, თვითონ საქმიანობის მიმართულებებიც მრავალმხრივი არის. ეს არის განათლების, ჯანდაცვის, კულტურულ შემეცნებითი, გარემოს დაცვითი, არტ, ხელოვნების სფერო, კულტურა, რა ვიცი, ძალიან ბევრი მიმართულებები არის ჩვენს ორგანიზაციის საქმიანობაში. თუმცა მაინც მთავარი ძირითადი, როგორც აღნიშნე, სოციალური თემატიკა არის. თითქმის ყველა პროექტი, რაც ორგანიზაციაში ხორციელდება, ეს ამ ეგიდით ძირითადი ამ მიმართულებით ხორციელდება. ეს პროექტები ქუთაისს მოიცავს, იმერეთის რეგიონს თუ ანუ გვაქვს ხოლმე ხშირად გასვლები პირდაპირ სხვადასხვა რეგიონში? მთლიანად აი ორგანიზაციის მიერ განხორციელებული პროექტების არეალი საკმაოდ ფართო არის. მოიცავს როგორც იმერეთის რეგიონს, იმერეთის მუნიციპალიტეტებს, ჩვენ რამდენიმე ხნის წინ მქონდა ასევე პირდაპირ ეთერი ერთ-ერთ მიმდინარე პროექტზე, რომელიც შეეხებოდა მუნიციპალური ნარჩენების მართვის გეგმის მონიტორინგს 4 მუნიციპალიტეტში იმერეთის სამტრედია, ზესტაფონი, ბაღდათი და თერჯოლა. რაც შეეხება არის ყოფილა პროექტები, რომლებიც სულ სხვა მხარეში, მაგალითად რაჭის რეგიონში გაგვიხორციელებია, ეს იყო მოსახლეობის გაფრთხილების გეგმა და წყალდიდობის წინააღმდეგ პრევენციული ღონისძიებების ანუ საზოგადოება გვიცნობს ხო ეს მინდა რომ გავიგო. გაგვიხორციელება ასევე ანაკლიაში ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, სახელწოდებით გადავარჩინოთ ზღვის დროშანი, ყვითელი ყაყაჩურა, ჰართვისის მუხა, წითელ წიგნში შეტანილი მცენარეების მხარდასაჭერი პროექტი, ჯეფის დაფინანსებით, გლობალური გარემოს დაცვითი ფონდის დაფინანსებით. ანუ არეალი საკმაოდ ფართო და ესეთი მრავალმხრივი არის განხორციელების. არ არის მხოლოდ თქვა ქუთაისი ან მხოლოდ თუნდაც იმერეთზე ორიენტირებული. მაკა როგორც ვიცი, ასოციაცია 2006 წელს შეიქმნა, ხო? საკმაოდ ასაკიანი ასოციაცია, ხო? დიდი გამოცდილების მქონე. ანუ საზოგადოებაც ასე თუ ისე გიცნობთ, ხო? მათი დამოკიდებულება როგორია, თქვენ დობა ახსენეთ გადაცემის დასაწყისში. ანუ ეს დობის მოპოვება რატო იყო მნიშვნელოვანი და თქვენთვის რამდენად არის, ხო, მამოტივირებელი, რომ თქო გენდობიან ადამიანები და თქვენგან ელოდებიან მეც. უბრალოდ აი ეს უშუალოდ ეს პროექტი ნახეთ მეტად გამჭირვალედ და ანგარიშვალდებულად. დობის ხარის კიდევ უფრო ზრდის ორგანიზაციისა საზოგადოების წინაშე. უფრო მეტად გეძლევა შესაძლებლობა შენი საქმიანობის შესახებ მაქსიმალურად წარუდგინო, ესე ვთქვათ, საზოგადოებას ანგარიში. ზოგადად იცით როგორ ხდება? უმეტესობა არასამთავრობო ორგანიზაციებისა ანგარიშვალდებულად თulis თავს დონორი ორგანიზაციების წინაშე. რა მოთხოვნებსაც აყენებს დონორი ორგანიზაცია, იმის მიხედვით ახორციელებს თავის საქმიანობას. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თვითონ სამიზნე აუდიტორიის წინაშე ვიგრძნოთ თავი ანგარიშვალდებულად. თვითონ აი მორწყვლადი ჯგუფების შესახებ, რაზეც მუშაობს ორგანიზაცია, უშუალოდ ქალები, ბავშვები, უშუალოდ ჩვენი უშუალო სამიზნე აუდიტორიის წინაშე წარუადგინოთ ის საქმიანობა, რაც ჩვენ განვიხორციელებია ამ წლების მანძილზე და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო სტრატეგიული განვითარებისა და განათლების ცენტრს
რომ აღნიშნული პროექტის საშუალებით ჩვენ შესაძლებლობა მიგვეც და სწორედ საზოგადოების წინაშე წარგვედგინა ჩვენი საქმეა. მოდი ფილმს დავუბრუნდეთ და პრეზენტაციას, ხო? ეს სექტემბერი ის არის, რაც ზუსტად ვიცით თუ კვლავ პანდემიაზე არა, ეს ალბათ არის დამოკიდებული ზუსტად თუ მეორე ტალღა იქნება პანდემიის, ალბათ ისევ გადავდებთ თუ არა და რა თქმა უნდა სექტემბერში შემოდგომაზე იქნება ფილმის პრეზენტაცია და ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ამ ეტაპზე შევწყვიტოთ პრეზენტაციაზე საუბარი, რადგან ეს მინდა ყველაფერი იყოს შემდგომ ცალკე ღონისძიებად. მაგა და რა ხდება თქვენი ასოციაციისთვის შემდგომ გამოწვევები რომ გითხრა, ანუ ცვლით მიმართულებას ვამატებთ, ვიქნებით უფრო მრავალფეროვანები თუ ვინ შეიძლება საერთოდაც გახდეს თქვენი ასოციაციის წევრი? არა, ასოციაციის წევრი შეუძლია გახდეს ნებისმიერი ადამიანი, ვინც არის მოტივირებული, დაინტერესებული, რაც შეეხება უშუალოდ ქუთაისის ქალთა კლუბის წევრის აუცილებელ პირობას წარმოადგენს, რომ ძალიან ბევრია, ხო, თვითონ იყოს ძალიან წარმატებული თავის საქმეში პროფესიონალი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ მხრივ ქუთაისი რამდენად არის განებივრებული, რომ ძალიან წარმატებული ქალები ყავს საკუთარ პროფესიაში? ჩვენ ყავს 40-მდე წევრი, რიგითი წევრი და 12 საპატიო წევრი, არა მარტო ქუთაისში, არამედ საზღვარგარეთაც ჩვენ ყავს უელსის პარლამენტის თავმჯდომარე ქალბატონი როზმარი ბატლერი, ქუთაისის ნიუპორტი ასოციაციის პრეზიდენტი ქალბატონი სონია ფიშერი, თელ-ავივის უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონი დოდო ჩიკვაშვილი, რომელიც გასულ წელს გახდა ჩვენი ქალთა კლუბის საპატიო წევრი და ქალთა კლუბის მოწვევით სპეციალურად ჩამობრძანდა თელ-ავივიდან, ისრაელიდან. რა ვიცი, ჩვენი საქმიანობის მიმართულებები ყოველწლიურად იზრდება, ყოველწლიურად იცვლება, რა თქმა უნდა, გვემატება ყოველწლიურად ახალი წევრები, რაც არის ერთგვარად ახალი სისხლი არის ორგანიზაციისათვის და ჩვენ საერთო საქმის კეთების, აი სიკეთის კეთების სურვილი არის, რაც გვაერთიანებს ერთმანეთის მიმართ ძალიან დიდი ურთიერთპატივისცემა, ძალიან დიდი ურთიერთდაფასება და რა ვიცი, ყველანი ერთად ვფიქრობთ, რომ ჯერ კიდევ ბევრი არის წინ გასაკეთებელი საქმე. მაგა გარდა გეგმიური საქმიანობისა, რამდენად ითვალისწინებთ ხო გარშემო არსებულ პრობლემებიდან ან საკითხებიდან გამომდინარე ხშირად შეგაქვთ ხო ალბათ ცვლილება? პირობითად გამოეხმაუროთ საჭიროებისამებრ. კი, რა თქმა უნდა, ქალთა კლუბი მიუხედავად თავისი აპოლიტიკური სტატუსისა, ორგანიზაციას, რა თქმა უნდა, ის არის საზოგადოებრივი ორგანიზაცია, გარკვეულწილად ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე თავის სიტყვას ამბობს ყოველთვის, ეხმაურება ყოველთვის მეტნაკლებად ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს. და რაც შეეხება არასამთავრობო ორგანიზაციებს, ზოგადად თქვენ ბრძანეთ, რომ არსებობენ ისეთი არასამთავრობო ორგანიზაციები, ვინც ანგარიშვალდებული არიან მხოლოდ და მხოლოდ დონორებთან. და საზოგადოებაში არსებობს ესა თუ ის სკეპტიციზმი, ხო, ხშირ შემთხვევაში. როგორ ფიქრობთ, აი ეს დამოკიდებულება როგორ უნდა დაინგრეს? აი, სწორედ მსგავსი პროექტები არის იმის შესაძლებლობა ორგანიზაციებისათვის კიდევ ერთხელ, რომ არადონორის წინაშე, არამედ საზოგადოების წინაშე, თავისი ბენეფიციარების წინაშე, თვითონ იმ სოციალური ჯგუფების წინაშე, ვინც არის ძირითადი სამიზნე არეალი ორგანიზაციის, იგრძნოს თავის სწორედ ანგარიშვალდებულად და წარმოადგინოს თავისი საქმიანობის შესახებ გამჭვირვალედ ანგარიში. ისე როგორც თქვენი პროექტის სახელწოდებაა, ხო, მაგა? კი, სახელწოდებაც აქედან გამომდინარეობს. აქედან გამომდინარეობს. ანუ ჯამში ვიდრე დაგემშვიდობებით 2006 წლიდან დღემდე ძალიან ნაყოფიერად ვაფასებთ, ხო? თუ ვიქნებით გულწრფელი და ამ შემთხვევაში თუ ასეთი შეფასება იქნება, კი, საკმაოდ ვრცელი პროექტები განვახორციელეთ და ასევე თვითდაფინანსებით მცირე პროექტები. რა სიახლეებს გვპირდებით? იცით რა, სიახლეები ყოველთვის, ყოველწლიურად, ყოველთვის არის ხოლმე ჩვენს ორგანიზაციაში. უკვე გამომდინარე იქედან თუ აი მაგალითად მომავალი წელი ჩვენთვის არის, ეხლა ჩვენი საანგარიშო წელი აი მაგალითად ქალთა კლუბში იწყება სექტემბრის თვეში, სრულდება ივლისის თვეში. აი მომავალი წელი მაგალითად ჩვენი ძირითადი მიმართულება იქნება მედიცინის სფერო და ძირითადად იცით რა არის ყოველწლიურად სხვადასხვა სპექტრი არის მიმართულებებისა. ჩვენ მქონია სალონური შეხვედრების წელი, განათლების წელი, გარემოს დაცვითი წელი, აღმოჩენების წელი, სოლიდარობის წელი, მიმდინარე წელი იყო ადამიანის უფლებების წელი, თამარ ებრალიძე იყო ქალთა კლუბის თავმჯდომარე წელს, რაც შეეხება მომდევნო წელს უკვე ორგანიზაციის ძირითადი მიმართულება იქნება მედიცინის სფერო, ქალბატონი სოფო ბაცკარაძე იქნება ქალთა კლუბის თავმჯდომარე. ყოველწლიურად იცით თქვენ ახალი თავმჯდომარე ყავს ასოციაციასთან არსებულ ქალთა კლუბს და აი ჩვენი მომავალი, ესე ვთქვათ, მიმართულებები, მომავალ
მართულებები ძირითადად შეეხება მაინც მედიცინის სფეროს. ძალიან საინტერესო სფეროა ხო, ასე რომ ალბათ საინტერესოც იქნება ამ კუთხით თქვენი შემდგომი წელი, სამუშაო წელი, მაგრამ წარმატებები მინდა გისურვოთ თქვენ. დავალოდოთ სექტემბერს ხო, იმედს დავიტოვებ, რომ პანდემიის მეორე ტალღა ნამდვილად არ შეგვაწუხებს თითოეულ ჩვენთაგანს და ფილმის პრეზენტაციასაც ვიხილავთ და უფრო დეტალურად შემდგომ შთაბეჭდილებებს ალბათ გაგვიზიარებთ ხო პრეზენტაციის შემდგომ. ბედნიერ დღეს გისურვებ, მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა საწერ კალმისთვის, რომელსაც შევინახავ ესე სათულთად. ძვირფასო ტელემაყურებლებო, გადაცემის სტუმარი გახდათ პროექტის მეტად გამჭვირვალედ და ანგარიშვალდებულად ხელმძღვანელი მაკა ხეცურიანი. რამოდენიმე წუთით შევისვენებთ და უკვე გადაცემის მეორე ნაწილში სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით, ასე რომ უნდა დაგველოდოთ დროებით.